სპორტსმენი არის ბევრი მომეთოქე დაამარცხა ახოთ შეიძლება ითქვას დღის მთავარი შეხვედრა ნუ ეგრე შეიძლება ითქვას თუ წარმოიდგინეთ ხა აი წითელ კამრიანი გახდება მეოცე ევროპის ჩემპიონი თუ მოახერხა აი ამ აზერბაიჯანელის დამარცხება რომელსაც თავის მხრივ თეთრი კამარი უკეთია ადვილად რომ იხდეთ თქვა თვინს ხა თამაშ თამარი თუ არ ჩანს იმდენად დაბალი თმით არის ბულგარელის სპორტსმენი და წვერით არის აზერბაიჯანელი აი დიმიტროს აი ძალიან რაღაცნაირი ისეთი უცნაური ტაქტიკა ბრძოლის აი ხერხული მეთოდია ხო ძალიან აი შეხედეთ როგორ დარტყმას აკეთებს ქუსლით კაკატოთი გედან კაკატოთი აი ისევ გააკეთა თან როგორი თითქოს მოშვებულია ისეთი ხო აი თავისი სტილი აქვს თითქოს ვარჯიშია და არა ხო აი არც ნერვიულობს აი თავისუფალი არის რა ნერვიულობს შემთხვევაში დალაგებული და ყოველთვის და უფრო მეტად აკონტროლებს შეხვედრის მიმდინარეობას. აი ციხლით რაღაცა განსხვავებულია. განსხვავებული ხო გედან კაკატო ქვია, აი ქუსლით ურტყავს ქულა. გვერდიდან რაღაცა. რომ გამოიყვანოს ფეხი. ხო. მოწინა სახსარი რომ გაუთიშოს ფეხი. ბატონო. და მერე უკვე მიაღწევს თავის მიზანს. თვითნახევარი დარჩა. აი რაუნდის დასრულებამდე, ესე თუ გაგზელდა, სავარაუდოდ დაამატებენ, თუმცა ნახოთ. დიმიტროვისგან ყველაფერია მოსალოდნელი. ხო, და აქტიურობა მოყვება, ეხლა მაგ დაიწყება ბოლო წუთი და გამოცდილი სპორტსმენი არის ძალიან. სერიოზული გამოცდილი სპორტსმენია ძალიან. და აკვირდით. ნუ ახლა 19 ჯერ მოგებული ევროპის ჩემპიონატი უკვე ყველაფრის თქმელია. 19 ჯერ კი არა. ფიზიკურადაც მომზადებულია, ტაქტიკურადაც, ტექნიკურად, ნუ იდეალური სპორტსმენი არის. თავის მანერა აქვს ბრძოლის. ფეხსაც კარგად ხმარობს ძალიან. და ყველაფერი მოსალოდნელი ამ სპორტსმენისგან. ახლა უკვე თითქოს იწება გააქტიურება, ბოლო 35 წამია დარჩენილი. ორივე გააქტიურდება, სავარაუდოდ ის შეაჯობებს ამას ნახავთ. დააკვირდი დიმიტროვი ღლის ახლა თავის მეტოქეს. დარტყმებით ფეხით. და ტანის არეში. რომ გამოიყვანოს, მოანგრიოს. მოცინავდეგენ. მოანგრიოს. მოანგრიოს. ბატონო. ბოლო წამები. ვალე შემოაგდებენ ბალის, ნუ სავარაუდოდ დაჭერდება დამატებითი დრო. ფეიქნება მე ესე ვფიქრობ. ეს ასე მგონია, თუმცა ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ხუთი არბიტრი. იბატონო, ასეც არის, აი გადააჯვარედინეს გვერდთან საჯებმა დროშები, ალმები, რაც იმის მანიშნებელია, რომ დაემატა ორი წუთი. აგრძელდება დიმიტროვი ჰასანოვი. ბულგარულ-აზერბაიჯანული დაპირისპირება. დიმიტროვი 19 გზის კონტინენტის ჩემპიონი. სასწაული შედეგია. ნამდვილად. უძლიერე სპორტსმენი. ძალიან ჭკვიანი მებრძოლი არის. 29 წლის გახლავთ. Ну, ветеранია რა ფაქტიურად. კი, ფაქტიურად. 29 წლის იყო. საპენსიო გახდება. მაგრამ წარმოიდგინე, რომ კიდე ბრძოლობს და გამოდის და ასპარეზობს. ნახოთ თუ დაამგვალებს ხა. აი, ნახეთ ფეხი დარტყმები დაიწყოს ხიზაგერი ეგრეთ წოდებული, მუხლით, მუცელში, ტანის არეში. ძალიან ბევრი ტექნიკური არსენალი გააჩნია. თქვენ დააკვირდით, რომ ტაქტიკურად როგორ იმაშება, ირჩევს. ბოლო წუთი დაიწყო. რას манипуლირებენ, საჯები გააფრთხილეს? კი, გააფრთხილება მიიღო, კი, სიტყვიერი გააფრთხილება მიიღო აზერბაიჯანელმა. აქტიურდა დიმიტროვი. 29 წამია დარჩენილი ეს დამთავრებამდე. ნახოთ შეიძლება ამ რაუნდშივე
დაასრულოს და აღარ დაჭირდეს დამატებითი რაუნდი, თუმცა ნახოთ. Thomas ერთი გასათვალისწინებელია, რომ დიმიტროვის ავტორიტეტი საჯებისთვის ბევრს ნიშნავს. ყველა იცნობს ის გამოცდილი და აქ. თუმცა აქ აშკარად უკეთესი ჩანს. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. გააქტიურდა დიმიტროვი. კი, და კარგი დათმობის გაუტარა კერძის არეში. მე მგონი დაიღალა აზერბაიჯანი. არა და 10 წუთ უფროსია. Dimitrov. Neotset gakhta Evropis chempion. Nu ar vich sasauli shedegia, sasauli, ar anormal, ar adamianuri shedegia shedegia. Valer Dimitrovs es gamarjeba. Ocha, ocha. Bravo. 20 jer gakhte katsi Evropis chempioni, nu me ar vich. Bravo, ocha Dimitrov. Qela chempionatze imardibs. Ar tsaukia faktiurat.